საკმაოდ ხმაურიანი აღმოჩნდა თქვენი ბოლო განცხადება აფხაზეთთან დაკავშირებით. მე მინდა საზოგადოებას შევახსენო ზუსტად თქვენ ეს ციტატა. ჩვენ გვაქვს ერთადერთი გამოცდილება აფხაზეთთან ერთად სახელმწიფოს მოწყობის, ეს არის საბჭოთა კავშირი. რა იყო დავით აღმაშენებლის დროს მე არ ვიცი და სხვა გამოცდილება ჩვენ არ გვაქვს. აფხაზეთი დამოუკიდებელი საქართველოს შემადგენლობაში არ ყოფილა. საზოგადოების ნაწილმა თქვენი საქართველოს მოქალაქეობის ჩამორთმევაც კი მოითხოვა ამ განცხადების გამო. მიზანი რა იყო ბატონო პატა? რატომ თქვით ასეთი რამ? იქნებ განუმარტოთ საზოგადოებას? ხო. რასაც არ მითქოს, ასე რომ გამარტებაც ძალიან ძნელია, იმიტომ რომ კონფერენციაზე გამოვდიოდი მე, საკმაოდ დიდი გამოსვლა მქონდა და შესაბამისად ეს არის პირველ და ხდება და ეს ხშირად ხდება ხოლმე სამართო ჩემთან მიმართებაში, როცა არ ვიცი ჟურნალისტები ამოკლებენ ტექსტ თუ რა შეასახნია. ამონარიდია, უბრალოდ ზუსტი ციტატა ამ გამოსვლა. ამონარიდია, ხო და როცა ხო და არის ასე, როცა ლაპარაკობ 15 წუთი და ორი წინადადება ამონარიდი და ცოტა არ არის. იმიტომაც ხოთ განმარტებას. ხო, რა თქმა უნდა, ამიტომ დიდი მადლობა პირველ რიგში, დიდი პირველში გილოცავთ ეთერში გასვლას და ძალიან კარგია, მიხარია. მეორეში დიდი მადლობა, რომ ცდილობთ რომ არ დაეყნოთ მხოლოდ ამონარიდებს და ამოგლეჯილ ფრაზებს და არამედ მართლა კიდე გაარკვიოთ პირდაპირ ეთერში მე ვზათავარ ყოველთვის, რათა თუ კითხვებისმის რომ იმ ხალხს აუხსნა, ვინც მხოლოდ არ კითხულობს სათაურებს სტატიებისას. ეს აუცილებელი პირობაა, ნო პატა და ყურადღებით გისმენთ, რასაკვირველია ჩვენი მიზანი სწორედ ისა გავაკვირდეთ. მქონდა გამოსვლა კონფერენციაზე, რომელიც ჩაატარა კავკასიურმა სახლმა და იქ გამოსვლაში არ მილაპარაკია ფედერაციაზე და არც არაფერზე, როგორც პარლამენტში მანამდე არ ყოფილა, როცა უკვე კითხვებიც დადგა, ერთ-ერთ დამსწრემ დამისვა კითხვა, რას ფიქრობ ამ ადრე გაჟღერებულ ფედერაციულ მოწყობაზე და სწორედ მაშინ მე ვთქვი, რომ ჩვენ გვაქვს ხოლმე ჩვენს თაობა, ჩვენ სახელმწიფო საქართველოს, აქ ერთადერთი გამოცდილება, ეს ჩვენ მოდივართ პოსაბჭოთა სივრციდან და ერთადერთი სივრცე, სადაც პოლიტიკური, ადმინისტრაციული, სახელმწიფოების სივრცე, საქართველო იყო აფხაზებთან, საქართველოს ერთად იყო აფხაზი ხალხი და ერთად ცხოვრობდით და ეს არის ინსტიტუციონალური გამოცდილება, ეს იყო საბჭოთა კავშირი. საბჭოთა კავშირამდე იყო 200 წელი რუსეთის იმპერიისა, ასე რომ მართლა ერთად გამოცდილება გაგვაჩნია და როგორც დაინგრა საბჭოთა კავშირი და დაიშალა, მაშინვე სამწუხაროდ დაიწყო საომარი მოქმედებები, ეს ინსპირირებული იყო რაღაცა იყო, დაიწყო საომარი მოქმედებები და ჩვენ პრაქტიკულად საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ ერთ პოლიტიკურ სივრცეში ნებაყოფილობით, ერთ პოლიტიკურ, ადმინისტრაციულ, სხვა რამ სივრცეში არ ქონია არანაირი სახელმწიფო სივრცეში არ ქონია თანხმედრი, ესე იგი უშეჩ შეჯერებული თანაცხოვრება. მაშინ დაიწყო რეფერენდუმები გასულ დაძაბულობას. თუმცა მე აუცილებლად უნდა შეგახსენოთ, რომ პირველი დამოუკიდებელი არჩევნები, სადაც გამოიმარჯვა ეროვნულმა ძალებმა და ზუიად გამსახურდია თქვენი ცით ამის შესახებ, აფხაზეთში ჩატარდა სწორედ ეს არჩევნებიც და ერთადერთი დემდე იწყება ერთადერთი ლეგიტიმური არჩევნებად, ასე ვთქვათ, გარკვეულ წელს. რა თქმა უნდა, გეთახვით, მაგრამ და თუ ჩვენ გვინდა თავის მართლება და მიზეზები ზებნა, ეს შორს დაგვიყოს და კი ბატონო, ამ 25 წელია ჩვენ აი ასეთი მეტყველები და ასე ვიკვებებით რაღაცები და არჩევნებში ადამიანები არ ცხოვრობენ. არჩევნები ერთ-ერთი ეტაპი არის ცხოვრების, ხო, პოლიტიკური თანასამოვედოს. მე ვლაპარაკობ დამოუკიდებელ სახელმწიფოს პერიოდში ერთიან პოლიტიკურ ხას უსვავ სახელმწიფოებრივ და ადმინისტრაციულ სივრცეში თანაცხოვრება, არა არჩევნებში მონაწილეობა მარტო, ან რეფერენდუმებში, არამედ თანაცხოვრება. გახსოვთ, მაშინ იყო ძველ დასახურდა დროს იყო ცელობები, რომ გადაერჩინა სიტუაცია აფხაზეთში, იყო 28-16, უამრავი ამაში და ბევრ ლაპარაკი. და ჩვენ გავიხსენებთ, რომ იყო ცელობები სიტუაციის გადარჩენისა. ანუ სადაც პოლიტიკოსები ან სახელმწიფო იბძვის სიტუაციის გადარჩენისათვის, ეს იგი ყველაფერი კარგად არ არის. ამიტომ მე თქვენი თქვენი ხალხი ვიყუროთ. პირდაპირ მინდა შეკითხვა დაგისვათ, ეს ძალიან ტკივნეული თემა არის ნებისმიერი ადამიანისთვის ალბათ. თქვენ განიხილავთ თუ არა აფხაზეთს როგორც საქართველოს განუყოფელ ნაწილს? სალსახად, რა თქმა უნდა, კაპიტ, ჩვენ კონსტიტუციაში წერია და 200 არასებო. რა თქმა უნდა, სწორედ რომ განვიხილავთ სალსახად აფხაზეთს საქართველოს ნაწილად და ეს ამას განიხილავს არა მარტო პატა ზაქარიაშვილი, რა თქმა უნდა, საქართველოს, საქართველოს კონსტიტუცია და საერთაშორისო სამართალი, ამიტომ ლაპარაკობ აფხაზეთი რომ არის საქართველოს შემადგენლობაში. როგორ ხედავ ჩვენ მას რეალურად საქართველოს შემადგენლობაში? კვაკოფილებიოთ როგორც ავართ? ეს ნორმალური მისაღები ფორმა რა დღეს არის? თუ არა, თუ კვაკოფილებიოთ, მაშინ მართლაც მე რა დამჩენია ამ ადგილზე მაგა. თუ კვაკოფილები არა ვარ და ჩვენ
გვინდა რომ რაღაც გაკეთდეს, მაშინ კეთილი უნდა ვინებოდა თქვა და რაფორმით ვაპირებ ჩვენ აფხაზებთან ერთად ცხოვრებას ერთ სახელმწიფოში. ბატონობას ცნობილი არის თქვენი. ნუ თუ არ არის, ნუ თუ არ არის ეს დღის წესი რიგში და ნუ თუ ქართულებს ასე არ ადარდებს. რა თავისუფლად ჩავდიმართ სოხუმში, თავისუფლად ჩამოდიან აფხაზები, გვაქვს ნიუტოტებები თუ არა? თუ პრობლემა მართლა არის, მაშინ კეთილი ვინებოდა დაფიქრდეთ. არ მარტო დაფიქრდეთ, უკვე ვიმშელოთ კიდევაც. 25 წელი გავიდა ბოლოს და ბოლოს. ვიმშელოთ, როგორ ვაპირებთ აი ამ გაუკვეველი ვითარები და გამოსავალს.